თქვენ ჩამოგწონდით. აბა შენ შენ მოყევი? ოჯახზე ხო? კახეთში მიწისძვრა მოხდა რა. ფუიეშ მაქვს კაცო. ხო რა მოხდა და მიხოს სახლი დაენგრა. სეტყვა გამიგია და მიწისძვრას იცის კაცო. კი. ცოტათი შეგვაქანებს ხოლმე. მიხოს სახლი დაენგრა რა და ეხა ოჯახი ეგე ჩავაკვეხე. ოჯახით გარეთ არის გამოსული მოკლედ და სახლი დაენგრა მარტო მიხოს რა, არავის ცუდ ხასიათზეა რა. ეხა მეზობელი გამოივლის. აი თა რო უხარია რა ამისი უბედურება და რაღაც და მიხო სახლი დაგენგრა არა? ხო და დამწუხრებულია. ისე მე წინასწარ ვიცოდი ეგ ამბავი, რომ მიწისძვრა უნდა მომხდარიყო. ასია მიხომ თავიდან. ხო, ცხოველები ადრე გრძნობენო. ეგ ოჯახს ეხება რა, აი ამბავი. კარგი, შევა.